Albat ყველა დამეთახმებაიმაში რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები ყოველთვის საყვარელი ადამიანები არიან. დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრის ნახვის შემდეგ ყოველს გაგახარებთ ეს ფაქტი, რადგანაც ეს ადამიანი არის ყოველთვის ცნობილი და საოცრად ნიჭიერი ქართველი მსახიობი კოტე თოლორდავა. მოგესალმებით და დიდი მადლობა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებისათვის. მაყურებელს ალბათ აინტერესებს თქვენი მოსვენა, რადგანაც დღეს ვისაუბრებთ ისეთ თემებზე, რასაც შეიძლება ითქვას რომ არც არ გისაუბრიათ. დღეს ჩემი თანაწამყვანები არიან ანანო ყატაშვილი და საომე კახი. მოგესალმებით. მოდი ახლა პირველ შეკითხვაზე გადმავალ. ზოგადად გვესაუბრეთ თქვენი ბავშვობის შესახებ. რა მიზნები ჰქონდათ და მიაღწიეთ თუ არა ამ მიზნებს? არა, ჩვეულებრივი ბავშვობა მქონდა. დავიწყეთ იმით, რომ გავიზარდე რუსთაველზე და მე ვარ 23 წლის და როცა მე ვიზრდებოდი იმ პერიოდში მოგეხსენებათ, ჩვენს ქვეყანაში მშვიდობიანი პერიოდი არ ედგა სამხრეთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი დედაქალაქისთვის და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ხდებოდა, იმიტომ რომ მე დავიბადე რუსთაველზე, გავიზარდე რუსთაველზე, პირველი სკოლა დაამთავრე. ის პერიოდი, ეს 9 აპრილი, ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემს თვალწინ სამწუხაროდ და რასნაირად ჩემი თავების ბავშვები, დავრბოდით მე ამ დანგრეულ დამწორ სკოლაში, ამ ცეკას შენობაში დანგრეულში და სტუდენტებს აგროვებდით. ხო, არა, რთული იყო, ჩემთვის იმდენად არ იყო რთული, რომ მე ბავშვი ყავდა და ვერ აღვქონდი ყველაფერს, იმ პერიოდში ისემ მკვეთრად ვერ აღვიქვამდი, როგორც ხდებოდა სინამდვილეში, რაც ხდებოდა სინამდვილეში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორი ოცნებები ჰქონდათ, აი რა ოცნებები ჰქონდათ? ოცნებები ჰქონდა რადიკალურად განსხვავებული იმ რეალობისგან, რა თქმა უნდა, ნათელი ოცნებები ჰქონდა, ყველას გვინდოდა რომ ყოფილიყო მშვიდობა, არ ყოფილიყო ეს გასროლები, არ ყოფილიყო ეს ქრუხუნები, ხო და საბოლოოში ხო. კოტე, გარდატეხსასაკი არის ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი რთული პერიოდი და მოზარდებს სირთულების გადალახვა უჭირთ და თქვენ თუ ქონდათ ეს პრობლემები, რაში სირთულებს წააწყდით ამ პერიოდში და როგორ მოახერხეთ მათი დაძლევა? ალბათ ქონდა რაღაც სირთულეები, რა თქმა უნდა. უბრალოდ ისე მოხდა, რომ როცა მე ვიყავი 13 წლის, ჩემმა მშობლებმა, უბრალოდ აქტივისტი უფრო იყო ამ მიმართულებით დედაჩემი, გამიშვა გერმანიაში სასწავლებლად. მე დღევანდელი გადმოსახედიდან, როცა ამის გაანალიზებას ვცდილობ, რატო გამიშვა მე დედაჩემი, ვხვდები, რომ მან უბრალოდ განმარიდა, ასე ვთქვათ, იმ პერიოდს, როცა ბიჭები, როცა 13 წლის ასაკში, როცა მათ აი თავში მოზდით ეს ცხოვრება. ხო, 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 აი. როცა აი ეს მხეში ნათქვამია, ქუჩის ცხოვრებით ცხოვრობენ. ეხლა არ ვიცი როგორ თქვა, ჩემ დროს ეს ამ ქუჩას თავისი ხიბლი ჰქონდა, იმიტომ რომ იმ უარყოფითთან ერთად ჩვენ სწავლობდით, ჯენტლმენობას კი ნამდვილად არ მომერიდება ესეთ ყოველთვის, მაგრამ ჩვენ სწავლობდით რაღაც მამაკაცურ თვისებებთან ერთად, რაღაც ფასეულობებს ვიძენდით ისეც, რასაც სხვაგან ვერ ისწავლე. უბრალოდ მაშინ ქუჩა, ქუჩის აკადემია, რაღაც არ მილიონერი სახელი ქონდა, მაგრამ მაშინ ქუჩას ეს დატვირთვა ჰქონდა. მაინც არის რაღაც მხრივ საჭიროც, რომ ბავშვმა ეს პერიოდი გაიაროს, ხო? ალბათ. რომ რაღაც გამოცდილება მიიღოს, რა თქმა უნდა, ხო? ჩამოყალიბდა. რა შეიძლება გამოიწვიოს იმ ფაქტორი, რომ თქვა ზედმეტად ჩაგითრიოს ამ ქუჩის ცხოვრება? იცით რა, ზედმეტი არაფერი არ უნდა, არაფერში საერთოდ, ზედმეტი და თუ ზომიერება იქნება შენარჩუნებული, თუ ის ამ პერიოდს მალე გაივლის, მიხვდება რა, რაღაც საჭირო დასკვნებს გამოიტანს, ეს აუცილებლად გამოადგება მას შემდგომ ხორებაში. თქვენ მშობლებზე გვესაუბრეთ, რა პროფესიის იყვნენ ისინი? არიან საბედნიეროდ ცოცხლები არიან, არაუშავს. ამაჩემი გემის კაპიტანი გახლავთ და ძალიან საინტერესოა, ოღონდ ამავე დროს ისეთი არაოჯახური პროფესიაა ჩემი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ სულ რაღაც 3 თვე, იმიტომ რომ დანარჩენი პერიოდი უზღვაში იყო. და როგორი ურთიერთობა ჰქონდათ? არჩეულებრივი, მიუხედავად იმისა, რომ არა, არ მიჭირდა, უბრალოდ სულ მენატრებოდა, სულ მინდოდა, რომ ჩემს გული ტყფილიყო და სასაცილო იყო, ძალიან პატარა როცა ვიყავი, აი ბაღის პერიოდში მახსოვს კარგად ეს მომენტები, როცა ფორმიან მამაკაცებს როცა გემის კაპიტანაზე არ გეცნები, არ გიფიქრია თოდაც მე? კი, მიფიქრია, მაგრამ დედაჩემი აი პირდაპირ ეს რადიკალური არა თუ წინააღმდეგი იყო, არ მინდა ეს მიხმარო, ასე უხეში ის გამონათქვამი გამომიო, მაგრამ უნდა ვთქვა აუცილებლად კარებთან გაწვა და თქვა, რომ ტოლიკა ჩირის მოიტრო რუსულ, რაც მიზნეს, ხო, ჩემ აი გვამს თუ გადააბიდეთ ბატონო. ბავშვებაში რა პროფესია გიზიდავდათ? სწორედ რომ მეზღვაურობა მიზიდავდა ძალიან. და რა მიგიყვანათ თეატრალურად? როდის როგორ მოხვდით თეატრში?
ძალიან ისეთ საოცარი ისტორია. იდეაში, ნუ მეზღვარობის როცა რაღაცა მიზიდავდა მეზღვარობა, რომ გავარკვიეთ ეს ჩემშობლებთან, რომ ან დედამდეზე თქვა რომ არაო. გამომიდრო დაუჯერე დედას და ხო გადაწვით. დედის გადაწყვეტილება იყო რომ სახები გამხდარიყო. არა, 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 სახები. მე თუ მათ თქვენ ეხლა გეტყვით ეხლა ეს. მის შევესწები რომ ჩავატიო, ანუ ყველაფერი ამ მოკლე იმაში. შემდეგ წავედი გერმანიაში, როგორც მომიყევი და ნუ იქ საერთოდ სხვა მიმართულებით უნდა მესწავლა, ანუ უნდა ყოფილიყავი ეკონომისტი, სადაზღვეო რაღაც კომპანიის გასწნაზე ცოცნებობდი, მაშინ ჯერ სადაზღვეო კომპანიები ჩვენთან არ არსებობდა საერთოდ და საკმაოდ კარგად ანუ ნაყოფიერად მიდიოდა ჩემი სწავლა, მაგრამ როცა ჩამოვედი თბილისში, როცა დავბრუნდი საკუთარ სამშობლოში, ესე იგი ერთხელაც გავყევი ჩემს მეგობარს თეატრალურში კონსულტაციებზე. ოღონდ გავყევი შემთხვევით აბსოლუტურად, ანუ ყოველგვარი მე არაფერი არ მამოძრავებდი, უბრალოდ გავყევი მას. და ამ კონსულტაციებზე ერთ-ერთმა პედაგოგმა რატომღაც ისე გადაწყვიტა და გამომიძახა მე და მომცა დავალება, რომ რაღაცა გამეკეთებინა და ну мурიდებული ბავშვი როგორც ისეთი არასდროს არ ყოფილა ალბათ და მიფიქრე რომ გავერთობით ხო ცოტას ვიმეიმუნებ და აბა თუ მიხდება მე მართლა ის აბიტურიენტი ვარ თუ არა თქო და როცა ამ პროცესს მოვრჩი ასე ვთქვით გავიგე რომ ამ პედაგოგის გერ რა ნიჭიერი ბიჭიაო და ნუ ეს აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის რომ მე სტიმული მომწონა ხო სტიმული მომწონა და მე გადავწყვიტე ხო თქვენ ხართ სერიალ ჩემცოლის დაქალების ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟის როლს თამაშობთ დიტოს როლს თამაშობთ და პირდაპირ გეტყვით რომ ეს როლი ანუ ბევრი დღევანდელ დღეს ბევრი გოგოსთვის არის იდეალი დიტო და თქვენ ამ ფაქტს ეთანხმებით თუ არა და ანუ დაახაშათეთ დიტო თქვენი გადმოსახედიდან ხო დიტო და ახაშათ და რამდენად გავხართ თუ არა კონტე და დიტო ერთმანეთს ო არ ვიცი ეს რთული კითხვა რამე დგას მოდი ჯერ დავახასიათოთ ყოველ შემთხვევაში ცადოთ დავახასიათოთ ცითრა ეს ჩემი აზრით არის დიტო დიტო არის აი როგორ ხიბლავს გოგოების უმეტეს არ ვიცი როგორ ხიბლავს გოგოების ალბათ გოგოებს დიტოში მოსწონთ მისი მამაკაცური ანუ ეს რაღაცა საკმაოდ მამაკაცური ტიპია რაღაც გადაწყვეტილებებს თვითონ იღებს ანუ რეალურად ოჯახში ასე ვთქვათ ლიდერი არის დიტო ხო რაც ანუ რეალურად ყველა პრობლემას უხსნის ის თავის მეწყვილეს ხო ანუ საფიქრალი კატოს არაფერი არ აქვს ადრდებელი კატოს არაფერი არ აქვს რაც თავის ხო მეგორეს ხო აბსოლუტურად უზრუნველყოფილია ეს ერთი თვითონ მას შეუძლია ანუ რაღაც სურპრიზების მოწყობა ხო აშკარად შეუძლია ყოველი შემძლებით გამოირჩევა. გამოირჩევა ხო. როგორი აი ასეთი ხართ ცხოვრებაში სიურპრიზების მოყვარული? მე ვიცი რომ ხარ. სიგი შემდე მიყვარს სიურპრიზები. აი როგორი ადამიანი ხართ და აი რა მე როგორ თქვა მე როგორ ადამიანი? რა საფასებთ ყველაზე მეტად ადამიანში? ერთგულებას. ერთგულებას და მაგამდე კითხვას დაგისვათ, ანუ მსგავსება დავიჭერეთ თქვენ და დიტოს შორის, ანუ ის არის ძალიან რომანტიული ადამიანი და თქვენც ასევე, როგორც ვიცი, თქვენ მეუღლე საკმაოდ ორიგინალურად სწხოვეთ ხელი და თვითონ ვერ მოგვიყვება. ალბათ აინტერესებს მაგალითად. აი გამომივიდა რომ ორიგინალურად ხელი თქონა გამომივიდა. ამაზე არ მიფიქრია მართლა ვიცით უბრალოდ მინდა და რაღაც მისი დაბადების დღე იყო და ანუ ჩავთვალე რომ ის რომ მე მას გავსწოვდი ანუ ეს ერთგვარი საჩუქარი იქნებოდა დაბადების დღეს შეიძლება ცოტა ესეთი მაგალი ფიქრი იყო ჩემი მხრიდან ანუ მაგრამ არ ვიცი მე მგონი ყველაფერი კარგად ამთავრდა და აი გადავწყვიტე ესე რომ ამ ეკრანით მიმეკითხა მისთვის და ავიდი მესამე სართულზე აუ გაგუნა ფანჯერაზე და როცა მკითხა აქ რა შევიდა და ამ ეკრანით და ცოლად უნდა მოგიყვანა და რა გითხრა არაფერი არ გადმოვიდა ამ ეკრანზე და შემდეგ ამ ეკრანით წავიდი კონგამდე ვიარეთ. მიუხედავად იმისა, რომ სიმაღლის ეშინიო. კი, სიმაღლის მას ეშინიო და მე მეშინიო, მაგრამ დავძლიერეთ ეს ხო. ჩემი ცოლის დაქალების გარდა რომელ სერიალში იღებთ მონაწილეობას? ან მიგიღიათ თუ არა? კი, რა ბავშვობაში, ბავშვობაში სტუდენტობის პერიოდში რამდენიმე სერიალში მიმიღე, ოღონდ ნუ ესე უნიშნულო ესე რაღაც ეპიზოდები. თქვენ თეატრშიც თამაშობთ ან კინოშიც? თეატრში თამაშობდა, კინოშიც. და რომელი უფრო ახლოსა თქვენთან, თეატრი თუ კინო? იცით რა, ორივე ძალიან ახლოს არის, ორივე ძალიან მაინტერესებს, აბსოლუტურად განსხვავებული სფეროებია, მაგრამ ძალიან საინტერესოა. თუმცა მე მაინც რაც ჩემთვის ახლოს უფრო თეატრია, იმიტომ რომ რაღაც უფრო ცოცხალი მგონია, უფრო აი მგონი რომ სულეთკავს და ხო უფრო რაღაც აი რაღაც თვითონ ხო პულსსაც გძნობ, ანუ როცა მაყურებელი დარბაში ზის, ანუ რაღაც უფრო ცოცხალი ორგანიზმია თეატრი. ჩემი აზრით თვითონ რთულიც არის ასე მგონია თეატრში თამაში. ესე არ ვიტყოდი, იცი რა, ორივე რთულია, ორივეს აქვს თავისი რთული და ორივეს აქვს თავისი უფრო მარტივი რაღაცნაირად. ჩემი ცოლის დაქალების საშუალებით ძალიან პოპულარული გახდით და ოდესმე თუ გიოცნებიათ პოპულარულობაზე?
რთული კითხვა. ალბათ რაღაც არ ვიცი. ესე მე მგონი არა, არ მიოცნებია, მაგრამ როცა ანუ ჩაობარე თეატრალურში ყოველთვის მაინტერესებდა, ხო, მიზანი როგორც ესეთი პოპულარობა არ იყო, მაგრამ აი ძალიან კარგად მომწონს, როცა დავდიოდი სპექტაკლებზე რუსთაველის თეატრში, მარჯანიშვილის თეატრში, მოზარდში, სხვადასხვა თეატრებში და ამ სახეობებს როცა ვაკვირდებოდი, ხო, ყველა მეჩვენებოდა ძალიან დიდი და რაღაცა აი რაღაც გულივერივით თქოს და მე რაღაც ძალიან პატარა ვიყავი და აი ნუ ეს განცდა ყოველთვის ანუ მქონდა და მიზანი კი არ მქონდა, უბრალოდ მაინტერესებდა როგორ მიაღწია ეს მათ აი ამ სიმაღლეებს და მეც რა თქმა უნდა სულ როგორ მოხდით სერიალ ჩემი ცოლის დაქალებში? ძალიან უცნაურად არჩეულებდით, ხო? ყველაფერი უცნაურად ხდება, ხო? ანუ დამირეკეს ტელეფონზე და მითხეს, რომ ორი მითხეს, ანუ ორი ციტყვით ამ სერიალზე და მითხეს თუ მაქვს სურვილი რომ ვითამაშო ესე და ეს პერსონაჟი. მართალი რომ გითხეს, მე სერიალების ანუ იდეაში მომხრე არასდროს არ ყოფილვარ, იმიტომ რომ მიმაჩნია სერიალი, მოდით ესე ვთქვათ, რაღაც დამატებით შემოსავლის წყაროთ, ერთ-ერთი დამატებით შემოსავლის წყაროთ, იქ სადაც ჩემი აზრით, ანუ ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე იყო, შემოქმედებით, ანუ შემოქმედება არ ხდება. ანუ ნაკლებად მაინტერესებდა აქედან გამომდინარე, მაგრამ უშუალოდ ეს სერიალი რა იმითაც ტემპებითაც პროგრესირებს თან და ყოველ დღე, ანუ ჩვენ უკვე სერიალს გერებთ, ჩვენ ვიღებთ ხატრო ფილმს, ანუ ჩემი აზრით ისეთი თეატრში თუ გაქვთ საუცნობო როლი? ვაუ, ძალიან მეორე ყოველ შემთხვევაში კი, რა თქმა უნდა, მაქვს. თქვენ ყავთ სამი შვილი, როგორი ურთიერთობა გაქვთ მათთან და როგორი მამა ხართ? როგორი მამა ვარ, ეს ამ კითხვით ჩემ შვილებს უნდა მიმართო. ურთიერთობა მაქვს არაჩვეულებრივი, ყველასთან რა თქმა უნდა სხვადასხვა, იმიტომ რომ სხვადასხვა ასაკის ბავშვები არიან. ჩემი უფროსი ვაჟი ბუკა დოლორდავ არის 13 წლის, ჩემი ქალიშვილი ტასო არის 4 წლის დოლორდავ და უმცროსი მყავს თარაშ დოლორდავ. ერთმანეთს გავხარ შინაგანათან თვისებებით, რომელიც ძალიან ბევრი მსგავსება გვაქვს, კი, ნამდვილად და ну აი როცა ყველა ერთად ვიკრიბებით ხოლმე ძალიან სასაცილოა ამ დროს. და პროფესიით ხომ არ სულ თქვა ისინიც სამსახურს? უბრალოდ აქვს ესეთი სურვილი და დიახ. თქვენ გინდათ რომ ამ სფეროს გავხარ? მე არ ურჩევდი მას, მაგრამ რატომ? ვიცი რა, ანუ როგორი პროფესია ეს, ანუ საკმაოდ უმანდური პროფესია ხდებით ბევრი რამე, ანუ მე არ მინდა ანტირეკლამა გავუწიო ჩვენს პროფესიას, მაგრამ ეს არ არის, ხო, ეს ჩემი აზრია ნამდვილად და თან ამ პროფესიის რა ხიბლიც აქვს, ანუ იმდენად აქვს, ანუ აი ფორტუნაზეა, გამართლებაზეა დამოკიდებული ხდებით. ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი არის დღეს, რომელსაც არავინ არ იცნობს. არა, უმუშევარს არ გულ, მაგრამ არავინ არ იცნობს, ხო, ანუ რაღაც თვით რეალიზებას ვერ ახდენენ და ამიტომ უფრო. კარგი, ეხლა რამდენიმე შეფლის კითხვით გადმოვთქვენთან, საყვარელი მომღერალი თუ ყავთ? ყავს. Рамда არა ერთი, მოდით ვთქვათ მაიკლ ფრენქსი, აი ხო, სახიობი. სახიობიც მყავს, სახიობი ქართველი თუ ორივე? ორივე? დიახ. ქართველებიდან ხო მე რამდენს ფიქრობდა? პრინციპში ალბათ უფრო ეროსი მანჯგალაძე მომწონს ძალიან. და უცხოელი? უცხოელებიდან აი დენიროზე მიზნები და რა გავაკეთო. კარგი. თქვენი საყვარელი ციგნი? ჩემი საყვარელი ციგნი? დიახ. ფინანსისტი ფრაიზერის. არის თუ არა ესეთი ადამიანი, ვისაც ბაძავთ? ან იგი გაცნობიერებულად არა, გაუცნობიერებლად წარმოგენ არა. კარგი, ახლა კითხოს დაგიშოთ, ტრადიციული კითხვა ყოველ სტუმარს უსვამ ხოლმე. თქვენი აზრით, დღეს მოზარდებს რა პრობლემები აქვს და როგორ გასახებათ ამ სირთულების მოგვარება? რა პრობლემები აქვს დღეს მოზარდებს? ცით რა, მე არ თუ რომ დღეს მოზარდებს რაღაც განსაკუთრებული პრობლემები აქვს, ანუ ისეთი როგორც არასდროს არ გქონიათ, არა. ჩემი აზრით ყოველთვის რაღაც პრობლემები ყოველთვის არსებობდა მოზარდებში და ეს ყველა პრობლემა აბსოლუტურად მოგვარებადია. მთავარია კომუნიკაცია უფროსებთან. ბევრ მოზარდს უჭირს მშობლების გარჩევა დარიღების, დარიგების მიღება და ხშირად პრობლემებს უქმნით ეს მათ, იმიტომ რომ დამოკიდებულებია. მშობლები არ არიან, ანუ ის კარგი მშობლები, ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა მშობლები არიან პირველ რიგში, მაგრამ მშობლების გარდა ანუ არსებობს კიდე უფროსი მეგობარი, არსებობს, არსებობს ბიძა, ბიძაშვილი, რა ვიცი, მამა. თქვენი თვალის წინ ვდით ხოლმე მშობლის აზრს? თუ დამოკიდებულებია. მე ვიყავი ისეთივე მოზარდი, როგორი მოზარდები. როგორი მოსწავლე იყავით?
ცუდი არ ვიყავი როგორც ვიცი, ანუ ცუდი არ ვიყავი. ის კი არა გერმანიაში როცა სწავლობდი, სტატიაც კი დაწერეს, რომ არ ჩვენ ანუ ეს ქართველებს მათემატიკური ანტვინი უფრო განვითარებული. ხო, უფრო განვითარებული ან ტექნიკურ სფეროში და ხო, მათემატიკა კარგად ვიცოდი. ფიზიკა. სულ ცოტა ხნის წინ თქვენ პრემიერისთვის ემზადებოდით მოზარდ მაყურებელთა თეატრში განახლებულ სპექტაკლ კუკარაჩაში მთავარი როლის შეასრულეთ, ითამაშეთ მურტალოს როლი. აი მოგვიყავით ამის შესახებ. როგორი იყო? ძალიან მაგარი იყო და გეტყვით რატომ იყო ძალიან მაგარი. მოხდა ის, ანუ პირველში ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ მოზარდ მაყურებელთა თეატრის სხვადასხვა თაობის მსახიობები დავდექით ერთად სცენაზე. და ამ სხვადასხვა ასაკის და თაობის მსახიობებში მე გულისხმობ ძველი თაობის მსახიობებს, იგივე ბატონი რევას თავარდგელაძე, ქალბატონი ბერტა, კიდევ არაერთ, ხო, უფრო აქითა თაობის, შუა თაობის, უფრო სტამრიკო, ანუ არ მინდა ხე ვინმე გამორჩეს და წარმოიდგინეთ მე ეს ჩვენი თაობა უფრო პატარა თაობაც და აი მოხდა არაჩვეულებრივი ნაზავი ჩემთვის, იმიტომ რომ რაღაც თითქოს ახალი ეტაპი დაიწყო ჩემთვის მოზარდ მაყურებელთა თეატრისთვის ამ სპექტაკლით და ამდენად წარმატებულად გამოვიდა ეს უკვე მაყურებელ მოგებას. რაღაც დაგეუფლებათ ხოლმე, როდესაც თეატრზე თამაშობთ, როდესაც რაღაც როლს ასრულებთ. ეს არის ენით აუტერელი განცდა. ეს რა არის, იცით? ეს აი რომ გეწყება იმ დღე სპექტაკლი როგორია, დილით რომ ნერვიულობა გეწყება და რომ აი მთელი დღე ნერვიულობ და აი სულ ნერვიულობ თან, აი რაღაც უცნაურ ვარჯიშებს აკეთებ, რაღაცებს აკეთებ, რომ გადაიტანოთ, გიფტიფტით გაფრთხილდეთ, დადიხარ ამ შენთვის. ანუ მე წარმომიდგენია ვიღაცამ რომ გვერდიდან შემოხედოს ის რასიფიკებს, იმიტომ ჭირდება და არანორმალურია ვაშკერდი თქვის, მაგრამ ამერ შენ ემზადები, ყველანაირად ემზადები და როცა გადიხარ სცენაზე, აი ყველაფერი ქრება, თითქოს არც არაფერი არ ყოფილა და შენ უკვე არახარ არც კოტე, არც პეტრი, არც პავლე, შენ არის პერსონაჟი, ვისაც თამაშობ და თავიდან ბოლომდე გადავარდი. საყვარელი როლი გაქვთ? ყველა როლი საყვარელია, რომელიც შევასრულე. გამორჩეულად? გამორჩეულად მეყვარს ყველა. ყველას თავისი ადგილი უჭირავს და საოცნებო როლი არ გაქვთ? თითქოს უკვე მაქვს, არაერთი საოცნებო როლი მაქვს. კი, მაგრამ ეს კონკრეტულად? ხო, მე ვერ გამოვარჩევთ. არა, გამორჩევი ხო? არც გამოვარჩევ. მე შეიძლება მე ვიღასამ რაღაც ეს არის საოცნებო და იმიტომ არ დაგეკავით, რომ ესე არ ვარ. ყველა საოცნებოა. სამომავლოდ თუ გაქვთ რაიმე გეკვლი? სამომავლოდ კი გაუჩერებლად დაუღალავად შრომა და მუშაობა და გეგმები, რა თქმა უნდა, იმედი მაქვს რომ მერტი მოწერეთ ეს განუმხედავ და ანუ სამუშაო მექნება. წარმატებებს კი სა. დიდი მადლობა. რამდენ წელს იყავით, როდესაც ანუ პირველად დადგით სცენაზე? პირველად როდესაც დავდგით სცენაზე, ვიყავით 16 წელს. და რა როლი ითამაშეთ? ვითამაშე მარკიზ დე მასკარილი მოლიერის პრანჯე ქალებში. ნერვიულად ითამაშე. და წარმატებულად შეასრულეთ? მე მგონი კი, მე მგონი ურიგოს არ მითამაშე. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით, რომ მობრძანებულიყავით გადაცემაში. დიდი მადლობა. სამწუხაროდ მე მაყურებლებს ვეთქვი, რომ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა მომავალ შეხვედრამდე. კარგად რამდენადაც ნახვალდეს.